ჩემი სტუმარია თიხისთვის ფორმის მიმცემი, ფაიფურისთვის კი სულის შამდგმელი, ადამიანი, რომელსაც ორი პროფესია აქვს და მაინც არ ტაქსაობს. მეთოჯინე ბაჩო ცანავა. როდესაც თოჯინაზე ვიწყებ მუშაობას, ფაქტიურად ჩდება კარი. კარი, რომლის მიღმაც მე ვარ ყველაზე დაცული და მშვიდი. ნამუშევარი ყოველთვის ემგვანება შემქმნელს. ეს ჩემ შემთხვევაში არ არის. Ну, მე მაგალითად ყველა ჩემ თოჯინაში ჩემ თავს ხედავ. თავს არ ვთვლი რაღაც დიდ იმათ, მაგრამ ესა ჩემთვის, ჩემი სამყარო ყველაფერია ჩემთვის ფაქტიურად. ბაჩო ცანავა. ხო, აბზალი. აჰა. თქვენ პატარასაჩო ხარი მაგ? ვაი. სხვადასხვა რეგიონში მომიხდა მუშაობა და მე მგონი რაღაც მიგამსგავსა. აი, ვაჩვენოთ მაყურებელს, შეხედე. მე მგონი ძალიან კარგია. დიდი მადლობა, ჩემო ბაჩო. მადლობა თქვენ მოწვევით. მე მგონი რომ საკმაოდ ძვირფასი საჩუქარია ყოველ შემთხვევაში ჩემთვისაც და ჩვენ თელი ჩვენი ჯგუფისთვის. ოღონდ ეხლა მომკალი და გამაგებინე რა. რაშუაშია ვეტერინარობა და მეთოჯინეობა ვერ დავაკავშირე ერთმანეთს ვერაფრით. იქნება შენამიხსნა. ფაქტიურად მეც არ ვიცი ბოლომდე რა ხდება, მაგრამ ნუ აგიხსნით. ხატვით ვერ ვხატავ. ხო. ნუ ფურცელზე ვერ ვძნობ ფორმებს და ამიტომ აკადემიაში რა თქმა უნდა ვერ ჩავაბარებდი ქანდაკების მხრივ და ნუ ცხოველები ძალიან მიყვარდა და ჩავაბარე ზოოპარკში, მაგრამ ნუ ხელოვნება. ხოლმე ხატავდი კარგად. ცხოველებს ვერ ვხატავ, უბრალოდ ურთიერთობა კარგად გამოდიოდა. ძალიან და ამიტომ თავისი გაიტანა მაინც ამ ხელოვნებამ და ბოლოს მაინც გავყევი. ძალიან კარგი რომ დაიღუპებოდი, ესე იგი ვეტერინარი რომ გამხდარიყავ, ცალკე შენ დაიღუპებოდი, ცალკე რამდენ ცხოველს შეიძლებადი ეს კაც მარიც კიდე. ბაჩო, 13 წლის ასაკში დაიწყე თოჯინების კეთება, მე რამდენათაც ვიცი. 13 წლიდან დაიწყე თოჯინების კეთება, თავიდან ნუ ეს თამაშით დაიწყო, რაღაც სხვადასხვა ფიგურებს ვაკეთებდი პლასტილინით და მე ნელ-ნელა დაიხვეწა გაჩდა სახე, ემოცია, მიმიკა და აი ასე მივედი ამ ეტაპამდე. ჩოვლები რო ატყობდნენ აი ამ შენს გართულებას თოჯინებთან დაკავშირებით, რამე პრეტენზია ხომარ ქონიათ ან რაღაც რასაკეთები ჯო წადიე მეცადინე რა დროს თოჯინების კეთება და რაღაც. არა, სხვათაშორის არ ქონიათ. არანაირი პრეტენზია, ამას ჩემთვის ვაკეთებდი, არავის არ უშლიდი ხელს და სიამოვნებდათ კიდევაც, როცა რაღაცას გამოუწერწავდი და პირველი შეფასებები ჩემი ნამუშევრების, ჩემი ოჯახი იყო. სხვადასხვაშორის ჩემო ჯგუფელებმა, კურსელებმაც არიცოდნენ თუ რაღაცას ვაკეთებდი და ზოვეთში მოიწყო საღდგომო გამოფენა და აი მაშინ გავიტანე ჩემი ნამუშევრები და მაშინ იყო რომ ვა შენ ამას აკეთებდი და აქამდე სადიყავი რატო არ ამბობდი. ბევრმა ისიც მითხრა რომ რისთვის აკეთებ, რაში გჭირდება მომარეს. მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან გამოგადგა. ესე იგი, იტალიაში გაიარე ეს რაღაც მოსამზადებელი პირველი ეტაპი, ხო? ერთვიანი თუ ერთვიანი კურსი გავიარე იტალიაში, ნეაპოლში, კაპოდემონტეს სამეფო ფაიფურზე ვიყავი მიწეული და ერთთვის განმავლობაში მუშაობდი ამ ფაიფურზე. ეს არის საოცარი პროცესი, ყველანაირად განსხვავდება იმისგან, რასაც მე აქ მუშაობ. ასე ვთქვათ, ქირურგიული პროცესია, ფრთხილი, არაფერი არ უნდა დაგიზიანდეს, არ უნდა შეგეშალოს. ფრთხილი და მაპატიე გეჭრები ლაპარაკში, ფრთხილი და ალბათ ძვირი, იმიტომ ფაიფურთან. საკმაოდ ძვირი სიამოვნება ეს, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ხის, პატარა ნაკეთობა იწყება 200 ევროდან და ზევით. და ამიტომ ჯობია ფრთხილად იმუშაო, რომ რამე არ შეგეშალოს, ვერ გამოასწორებ. და ეს ერთი თვე საკმარისი იყო იმისათვის, რომ მიგეღწია ასეთ შედეგებისთვის. იცით რა არის, ფაქტიურად საკმარისი იყო, იმიტომ რომ მე რაღაცა ცოდნა ჩემით მქონდა და იქ უფრო დავხვეწე ფერები, პერსონაჟები ავიღე იტალიიდან ჩამოსვლის მერე, ჩემს კოლექციაში გაჩნდა ბევრი ჯამბაზი. ეს იტალიური გამოცდილებიდან რავი, საინტერესო გაა. გასაგებია რომ ეს იტალიური ასე ვთქვათ ფაიფური ძალიან ძვირია და ამის გამო ხომ არ არის რომ შენ უკვე შენ თოჯინებს აკეთებ ფაქტიურად ყველაფრისგან, პლასტელინისგან, თიხისგან, ცვილისგან, ნაჭრებისგან, ხო? კი, ყველანაირ მასალას ვიყენებ, შერეულს, ნაჭრებსაც ვიყენებ და მე თვითონ კერავ რაღაც ტანისამოს ასე ვთქვათ, რამდენად გამოდის ეგ შეაფასო. ფაიფური ძვირი სიამოვნება, საქართველოში არ გვაქვს ფაიფური და ამიტომ მიხდება რომ გამოვიყენო სხვადასხვა მასალა. შეკვეთებს თუ ღებულობ? შეკვეთებს ღებულობ, საქართველოს ძირითადად მიკვეთავენ აი ესეთ პორტრეტ თოჯინებს და ჩემთვისაც უფრო საინტერესოა ბევრ ახალ სახეს აღმოვაჩენ ხოლმე მუშაობის პროცესში.
სახეებზე გამართლა თუ ყოფილა შემთხვევა, აი უარ გითქვავს შეკვეთაზე, აი ვიღაც აი არ მოგეწონა ანტიპი, ანტიპაჟი, ან პიროვნება და მე შენს ასე თქვათ თოჯინას არ გავაკეთე. იცით რა არის, კი მითქვამს უარი იმ იმ დროს, როცა აი ვერანაირი სახასიათო ვერ დავიჭირე. და მხოლოდ ამის გამო და არა პიროვნული თვისებების გამო. არა, პიროვნების გამო არ მითქვა, ჯერ არ შემოუთავაზებიათ ისეთი პიროვნების გამოძერწვა, ასე თქვათ. ძირითადად უფრო აი სახასიათო სახე თუ არ არის არ ავიღებ. დაახლოებით რაზომებია საშუალო. უფრო დიდი ნამუშევრებიც მაქვს, რა თქმა უნდა, ჯეინი არის 9 მეტრას სიმაღლეში. და ეს დიდია ხო შენ? ეს საკმაოდ დიდი თოჯინაა და ერთი კურიოზიც მახსენდება მაგასთან დაკავშირებით, მამაჩემს კიდე რაღაც ინფარქტი დამართა. მუშაობა რომ დავამთავრე სამზარეულოში მედო მაგიდაზე და ღამით თუმე წყალზე ამდგარა და თვარის შუქზე დგას ქალი უზარბაზარი და მეორე დღეს მოაშიშე ეს რაღაც აკეთა რა მის იმპაქტი დამა. ბაჩო, ძალიან გთხოვ, მითხრა, ყველაზე უცნაური თოჯინა რომელიც გაგიკეთებია? უცნაური თოჯინა? არ, ესეთი არ მახსოვს. კარგი, მაშინ ძვირფასი. ყველაზე ძვირფასი თოჯინა არის ჯამბაზი, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ გავაკეთე და არა მარტო ჩემთვის, ბევრი ჩემი მეგობრისთვის და ახლობლისთვის აყვარელი თოჯინა. ბევრი იმასაც ამბობს, რომ შენ გგავს. არ ვიცი საიდა, მაგრამ თქვი კიდევაც, რომ ემსგავსება ხელოვანს თავისი ნამუშევრები. საკუთარი თავი ხომ არ გამოგიძერწავს? შეიძლება, რომ ჩემ დაუნებურად გადავიდა ეს ჩემი ემოცია მასში. მოწყენილი ჯამბაზია ესეთი. ანუ შენ თავს ხედავ მოწყენილ ჯამბაში. შეიძლება. მაგრამ ჩვენ არ მოვიწყინოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს გადასაროვი მეთოჯინე ბაჩო ცანავა. ბაჩო ნახვამდის. ეს იყო არაკორექტული შოუ, მაგრამ თქვენ არ გადართოთ, რადგან უყურებთ უფრო მეც ვიდრე ტელევიზიას. მე კი გემშვიდობები და გიტოვებთ რასაგვირველია დღის ბრილიანტს. ნახვამდის. ჩემი ხანგრძლივი გამოცდილებისთან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ მანდავენს მნიშვნელოვანი საკითხი არ არის ეს ჩატარდება თუ არ ჩატარდება. რო ჩატარდეს, მაინც აფერი არ გაირკვევა. თუმცა რატომ არ უნდა ჩატარდეს?